ხელოვანები პანდემიის დროს სიუჟეტები სამ ციკლით ერთ-ერთ ყველაზე თავისუფალ არაორდინალურ და თვითმყოფად მუსიკოსზე მოგიყვებით. ახალგაზრდა შემსრულებელმა ლუკა ზაქარიაძემ პანდემიის მეორე ტალღას მისთვის ყველაზე საყვარელ ქალაქში შეაფარა თავი. ამბობს, რომ დაწესებული შეზღუდვების გამო ღამის ჩვეულ ცხოვრებაზე უარი თქვა და ყველაზე მეტად ადამიანებთან ურთიერთობის გარეშე ცხოვრება უჭირს. იძულებით ჩაკეტილობისას წერს მუსიკას და ფიქრობს მომავალზე. Pandemiş dros tavim şopli ur kalak şia para. Dam zime dros mistu is kvelazem şvid. Gamor çel da harmoni ur kalak şi dabrunda. Batum mi aram bir çevi ya. Batum ben momik mo. Nak haric beuri ram rat çokalak şia rabi. Sit posi kvaruli şvidi garemo. Atom mainz zala, rafikrop da kargi zala. Pozitivis madarebebda. As a child you will wait and watch up far away. Luka Zakariadze simşvidita da tavdaçerebulobit gamorçeuli musikosia. Ise rogorc sva artistebs akhla izulebiti pauza aks. Tveebia scenaze ar qopila tsers musikas da ambobs rom melodiebis shekmnisas sva da sanapirostan akhlos tskhovreba ekhmareba. Ეს დაუღებელი ხმები ძალიან კარგად მესმოდა რა, ანუ თავისი ძლიერი ხმებით რა. ჩემს ძლია კვირებით დათვევით ვიყო ჩემს ნიუთებთან ჩაკეტილი, მუშაობდა ეს დაუღებლად, მაგრამ მიხარია, როდესაც გარეთ სიმშვიდეა. მივხვდები ცალ საყვარელ ადამიანებს, ოჯახის წევრებს. ვერ ვეხუტებით, ვერ ყოცნით, სიტყვას ვერ ვამსხავნით ამ ბოდის კონტექსტში მოსახსენებელი პერიოდის გამო. Ben spitofon gardol dröşen de qualaferi kargat ikneba. Ara ordinaluri da gansakutrebit musikaluri akhalgazda shemsrulebeli ambobs rom qualaze metad adamianebtan distantsireba uchirs. Akhalgazrda da amitom qualaze metad uzraoba da uarqopiti ambebi atsukhebs. Chotus uchaulor, magram ragats komendadi saati. Ara transporti, ara obyektebi. Gamodiodi gaghimebuli sakhit. Да, я делаю чем сажиро ньютепс гдолоди даудиоди. Схвеми იყვნენ შეწუხებულები ჩემი ხელობებით და მერე მე გაუგე მათ, იმიტომ რომ იმაჩნია რომ ის აქტიურ ცხოვრებს ცხოვრობს, რაც კარგია. ნამდვილად ჩემთვის უჩვეულო იყო რა. Да, ეს პანდემია. ის რომ მუსიკის გარეშე არ შეეძლო სუპატარამ გააცნობიო რა, სცენაზე კი 2012 წელს გამოჩნდა. განსაკუთრებულად მუსიკალური თავისებური და ხანდახან ჯიუტი მომღერალია, თუმცა საქართველოს ვარსკვლავში მონაწილეობისას აჩვენა, რომ ყველა სიმღერასთან ინდივიდუალური დამოკიდებულება აქვს. ეს მაყურებელმაც დაუფასა და მუსიკალური პროექტის გამარჯვებულიც გახდა. Era მუშაობა შეუსვენებელი. თავაუღებლად. Და ამდანებება რა ყოველ პერიოდის მიმართ. დავწერე ისო. სიმღერებს. მელოდიებს, მონახაზებს და შემდეგ გავზიარებ სხვებს. შენ გაქვს პატივი, ცენში რომ იყო იმ ყველაფერის რაც გვიან დაიწყო. შემოქმედებითი ცხოვრების გზაზე ხშირად დაუკმაყოფილებლობის გრძნობა აქვს. რეპერტუარი არის ის, რაც თვითონ არის. ამბობს, რომ ისი გამოსვლები შოუ უნდა იყოს და მაქსიმალური განწყობა ჩანდეს. მუსიკის გარეშე ცხოვრება არ შეუძლია და ყოველთვის საკუთარი თავის ძიებაშია. გვითხრა, რომ ახლა სანამ პანდემია დასრულდება, საკუთარ თავში ეძებს ძალას, ეყოს მოთფინება, გაამხნევოს ჯერ სხვა და შეძლოს წეროს მუსიკა.